Io non c'è ne pa, anziclita, però come quello prima dicevo, anziclita, non lo so, c'è un bizzetto, quando mi sto qua e può bisparmi a uscita, si ha c'è ne bebiscan, è ciclita, sfonde vai, mi tron c'è ne bebiscan, è c'è ne bebiscan, ha fatto gli aris, che non ha bisato reptan, c'è c'è ne fai, c'è ne bebiscan, ha fatto un Skype chat, verdi, zoghia c'è ne fai, c'è ne fatto reptan, ha fatto Da am proiectat la capșire de tine de haro, așa că am o sală de Europa, și de ușui de pe bana, da, în ce vă ne va să așa de barom, am coordonatat condes dațula, speaker abis, piu abis, s-a discus de abis, da, se șede, cred că am halat la domnul Ceasă. Ia gândiți-vă cum ați fost noi, se rom, tu ce unii spuneți că vă rog să fie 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 Dar cu pentru ce am avut o regulare cu problemele cu engleză, deci am trebuit să dau și eu, am trebuit să dau și eu, dar se ve, cred că trebuie să vor să dau și eu, dar este tendenții vor ne să am bolul gros, să ai un piuar, dar este că se dos, dar am vorbit și eu, așa că ce am imaginat. Zogat, să te bașe paseba, Ticila te zdamo pide bune sa zuga do dozim pročenu to la ta zuga do ibi snazi na ta zuga do ibi zeru ibi. Subkultura zrume carstvo što me bukve panaši. Sa da budete se prosto sam čo da si ti sami, to da bi sa peto pa nemi skoro nisu pa da uzvepel. Mitgo ma amada mene su ima taris salsa hatunca. I se rovo sam si pseči se rovo gan, ne sa da mene ti rovo cesi. Ali je hovne, Așa că se vede că lui e ce am adat în termenul acela și că s-a cumut la o perioadă. Da, la ce ceva si afli, s-a tot dat schața asta, așa că eu de bula si iar, omle ce e da, mi se vă uverim să am el niște ce nu-și date și mi e fel am trebuit să iasă. Eu am făcut de bine, dar nici stau, că și în loc de aici, o este să înțeleg și am regulație psihologică, eu tau și scaun de bula și საქართველოში ეს მოხდა 2009 წელს და პირველი ჩანაწერი გაჩნდა კანონში საჯარო სამსახურის შესახებ და მეორე ჩანაწერი გაჩნდა კანონში საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებობის და კორუფციის შესახებ კანონებში. თუმცა არის გარკვეული ხარვეზები, არის გარკვეული პრობლემები და ამ პრობლემებზე კიდე გისაუბრეთ ძალიან. პირველი არის ის, რომ შეიძლება შეეხებოდეს კანონდარობებს საჯარო დაწესებულებებში და ასევე ეთიკის ნორმების დარღვევებს. ეს ერთი და მეორე არის გარკვეული იერარქია ადამიანებთან ყოველთვის, ან თუ ჩვენ ვართ საჯარო მოხელე და გვაქვს იმის სურვილი და ჩვენ მუშაობს პერიოდში, ჩვენ აღმოვაჩენთ რომ აგვიგებს კანონდარღვევებს ან ეთიკური ნორმების დარღვევებს, ჩვენ უნდა მივმართოთ ამისთვის შიდა ორგანიზაციულ წარმონაქმნებს, ან ისე უნდა მიმართოთ სახელმწიფო სტრუქტურებს, შეიძლება იყოს იგივე გენერალური ინსპექცია რაღაც მსგავსი ორგანოები, რომ მათ განიჩნონ ამისთვის დარღვევებს არსებული პრობლემები და შესაბამისი რეგულირება მოახდინონ. Ანუ ჩვენთვის კომუნიკაცია მედიასთან, კომუნიკაცია სამთავრობო სექტორთან, მესასთან, სხვადასხვა საშუალებებთან არის გარკვეულწილად კანონდებლობით შეზღუდული, რაც დამეტაფრებით, რომ არ არის კარგი და ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. მეორე პრობლემა, რაც შეიძლება გამოკვეთოთ, თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ ანონიმურად მიმართოს უფლება გარანტირებულია და ასე ვთქვათ, არავინ არ უძალავს საჯარო მოხელეს, რომ მან მოახდინოს ანონიმურად ამ განცხადების გავრცელება და თავისთავად ჟურნალისტის ვალდებულია, რომ თავის შესახებ ინფორმაცია გაახმაროს და ეს ინფორმაცია დაიცვას. Da, მეორე რა მინდოდი ხო კიდე კერძო სტრუქტურაში ან ფიქრობთ უნდა გააფართოვოთ სპირტაძე და ამ ჩამოთვას ან საჯარო სამსახურს უნდა მიემატოს ასევე კერძო კომპანიებიც. Თუმცა გავუსვათ რამდენიმე წელიწადში შემთხვევაც
თელაში ეს კომპანიაში დიპლომატია გამოცხადდა რომ მენეჯერები იღებდნენ ძალიან მაღალ პრემიებს თავდაპირველად არის პრობლემა რუსეთში მზადდა შეიძლება მაგალითად სასამართლოს თუმცა ეს პირდაპირ უკავშირდება ტარიფებს ანუ ჩვენ ვართ ისეთ მდგომარეობაში როდესაც ალტერნატივა გვაქვს ანუ არ არის კონკურენტული ბაზარი იგივე დენის მიზოდების შემთხვევაში თბილისსა როგორც თუნდაც იგივე წყლის შემთხვევაში იგივე გაზის ეს პრემიები შესაბამისად მიდის ზედაპირ ხარჯებში უაღრესად გავყვეთ და ეს ყველაფერი ჩამოდის საბოლოოდ ჩვენ ტარიფებამდე ჩვენ ჯიბეებამდე ანუ რამის ჩვენ არ ვიდაპირებთ ამ პრემიებს რატომ ამ ყველაფერს ვამბობთ ეს ინფორმაცია თავის დაუცველი საინტერესო იყოს უნდა იცოდეს ყველა და მინდა გადავიდე ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში სადაც საუბარია კომერციული ინფორმაცია რომელიც შეიძლება უბრალოდ ჩაიყოს კომპანიის მიერ და შეიძლება ხელყოფდეს ამ კომპანიის კონკურენტულობას ხო თბილისის შემთხვევაში ყავთ კონკურენტ კომპანიები ან ნებისმიერ შემთხვევაში ეს ინფორმაცია გამოდის რომ ამ რეგიონში თუმცა ამათ შეიძლება რა შეიძლება გამოყოფოს თავისუფლებას და რა შეიძლება შეზღუდვებს ამ უფლებების რეალიზაციას და შემოვიწოვე კანონზე სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ და სრულებზე რომელიც შეგანაცაც კითხულობდა კანონის და საბნიერ ეს სრულები დაიდუკა ეს ახალი ინფორმაცია და აღმოვით მოვიდეს ფაგლები საკმაოდ პრობლემურია ამ გასაგებია რომ არ არის ეს აბსოლუტური უფლება შეიძლება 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 ჩვენი გამოყოფის თავისუფლება შეიძლება ეხებოდეს ესეთ საკითხებსაც სხვა პირობებს როგორც მინიმუმ და ასე შეგვიძლია ისეთ საკითხებს რომელმაც რომის გამჟღავნება შესაძლოა ხელი თქვა შეფოს იგივე საზოგადოებრივი მაწესი იგივეც ეს კიდე საკითხებად საკომპარტო გამიმართა ისე როგორც ამერიკაში ასევე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში თუ რას ნიშნავს ეს მაწესი იგივე სიკეთეები და მათი დაცვა და ხედავთ რომ საკმაოდ რთულია აწონა ყველაფრის ეს ყველაფერი ის კიდევ ისე ამ რა ინფორმაცია არის იმდენად მნიშვნელოვანი სენსიტიური რომ ის აუცილებლად უნდა იყოს დახურული და ის აუცილებლად უნდა დაასაიდუმლოს ჩვენ გვაქვს ეს კანონი არ ბედდება ხოლმე ჩვენი კანონის სამართლის შესაძლებლობის ქებადი და ჩვენ ნამდვილად ძალიან კაი სისტემა უნდა გამჯვირვალე თუმცა არ გამონაკლისები როგორც ყველგან ალბათ ეს შეიძლება პირდაპირ შეხვდეს და საიდუმლო შეხვედრებს რომლებიც არ არის თქო საჯარო ეს არის დახურული და მათ დაცვა საკმაოდ პრობლემას წარმოქმნის ყველასთვის კორუფციული რისკები თავდაპირველად გასაგები თუმცა ესეც გვესმის ახლა თუ რაი არის ეს ქვეყანა როგორ აი არის ეს ჯარისკაცებს რა საჭიროებს და რამდენ საჭიროებს თუ შეიძლება საიდუმლო იყოს და ამ გამონაკლისებს პრობლემას წარმოქმნის თუმცა ამ ეტაპამდე ვერ მოხერხ და რაღაც ერთ ინტერესის შემუშავება როგორ უნდა მოხდეს თავისი ტიპის შესყიდვის გადაწყვეტა სამინისტროში და შემდეგ საქმეთა სამინისტროში და ეს ის გამოწვეთ პრობლემას წარმოქმნის ეს ყველაფერი არის დახურული და შეიძლება ინიციატივას თუ რა სახის ინიციატივა წარმოქმნა ჩვენ პარლამენტმა და თავდაცვის და სამხედრო კომიტეტის შეერთებულ საქმეთა შეგვიძლია საუბარი გაკო ნუსხის გარდაზე ამ დოკუმენტების რომელიც შეიძლება გასაიდუმლოდეს და საუბარი ეს თქვა პროცედურების უფრო გამარჯვებაზე მათთვის ან უფრო მარტივად შეიძლება მოთხოვნილი დოკუმენტების საიდუმლო ნუსხაში შეტანა პრობლემას წარმოადგენს ის რომ შესაძლებელია ჟურნალისტებს შეიძლება პრობლემები წყაროს დასახელებასთან დაკავშირებით ან თუ საიდან მოიპოვეს მათ ეს საიდუმლო საიდან მოგამართლაშიას ვიდაბრი მაშინ შეიძლება დაახლოებით ხო და ეს ისიც რა საიდუმლოზე ყველაზე პარადოქსული რომ ეს ყველაფერი გაიარა დაახლოებით 80 წელებიდან ევროპამ ევროპის მოსამართლებლებთან და საკმაოდ დიდია პრაქტიკა ევროსასამართლოს და ინსტიტუტებსაც ალბათ უნდა შეხედოთ ახალ შევა ყველა ამ кейსებთან ხო ანუ ეს ყველაფერი უკრას გავლენ ის რომ შეიძლება ჟურნალისტი პასუხისმგებლობაში მიიღოს იმის გამო რომ შეიძლება დაასახელოს ეს აი ეს სასიმღერო ის საკუთარ გავლენის ეს არის მშვენივარი ეს ბევრად უფრო ღირებულ ინსტიტუციას აღწევს და ეს პროგრესს გამოყოფის თავისუფლება ჩვენ გვესმის ვარს მიატევოთ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის და იგივე წელს ეს კონსტიტუციაში ვერ თითქმის ვორდინგი არ არის ერთი შეთანხმება ძალიან გავს რომ შეიძლება ეს უფლება შეიზღუდოს, შეიძლება ეს უფლება შეიზღუდოს თუ ამ შემთხვევაში დაავადება ქვეყნის უსაფრთხოება ის გვესმის ძალიან კარგად თუმცა ფარგლების არ გადის ძალიან ხშირად თუ შეიძლება უნდა რომ დავადგეთ ჩვენ
regulațiile pe care am văzut că am și gata multe. Chimitom rom, chideu e fel, este instituția se va urțari să scamă pe această oșură de țar, tașe de bucheli. S-a mă că l-a zis de toată, m-a se dăm că de bucă, este un bătul de gamitare, ba, s-a am de vilagat, s-a am de vizică de unde s-a spăt. Imedigosul, o fost mă mălă și mai înțe, hai să spăt în clipă, ce te-a dat mutile, mai să spăt în mai înțe. Iar ce mi-a zis, e tine, o să fie și tot problema s-a am de vizit. Nu am să arăt, dar am arăt să arăt, nu am de programul de ce îmi chestiune, dar ce mi-i hrăpta, ce mi-i s-a urmărit, la tine mi-e tot s-a interesat. Am pitru obligat niște. Arăi crezi o ură, mă gata, că crezi o bani de ușință, mă gata, Este aris problema. Cum să
Როგორც წესი, ეს ინფორმაცია თვითო კომპანიაში მიგვე არ ხმაურდება, როგორც წესი, იგივე ავიღოთ ძალიან ბევრი შემთხვევებსაც ფული იკარგება ბანკებში თუნდაც, მაგრამ ბანკები ამას ძალიან მოდრობით მალავენ, იმიტომ ეს მათ რეპუტაციას უშე ეხება და ეს თვითონ უკვე ჩუმდება და იმარებოდა ეს თემა. Kde je ten rastový pasažer, sam sa tuší, áno, a tam spýta, že je z budúry, tak tam máte nuly, je to také, sa obali šída struktúra zej. Ale ak 6 budúry, ak to na administráciu, ktorý bolo tam činovníky, a na zej tam pare boli, sú tie tam pare boli a singe, tá isé činovníka, ktorý bolo, sú to je vienro, a isé nudebne maximálne, keď si vysie matkáši a ísť, kvechne šehne by svedia, my si nabiedneme zároveň už toho sakmys. Tu Adamien sa vše všechne bol chedosť v Današaus, sám mu nebrivel, vás gaužo, spodne sa skrba, tak aj to sami stále v tom. Čo je nekám bylo uva, kde je na jeho cerne, sa môžem prvý iniciatívy, mám s tým chedosť, kde sa slovo dečer u dače Republia, má sa vše vtedy by sa šolil, a rok čajitov, sa spodne, má sa gaužo, kde sa vzúva si jedy dáčo, sú vzúva, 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 sú როგორც შიდა ინსტიტუცია შეუძლია მიმართოს ომბუდსმენს და მხოლოდ ორი თვის შემდგომ, რაც ეს პროცესები დასრულდება, რაც დასრულდება იქ მიღებული, ამის შემდგომ შეუძლია გავლენის კარი და ამის შესახებ ისაუბროს. ამ მოცემულობაში, ისაც თემას საერთო სამსახურებში, ძალიან დიდი ალბათობით ის ამას უბრალოდ ვერ შეძლებს, ამიტომ პირველი სექტორის შეიძლება მას ჩაერთოს. თუმცა ალბათ ის პირველი სექტორი, რომელიც სოციალურად მნიშვნელოვანი სერვისებს მიდის საზოგადოებას და არა ყველას შეიძლება საკავშირებს. თუმცა ისე რომ ჟურნალისტები არიან თავისუფლებიან შემთხვევაში და სასურველებად ის ბლოგერების მიმართ, მაგრამ რაღაც ის იმ ადამიანების დაგივარა სამთავრობო სექტორის, რომლებიც ამ ინფორმაციას იყენებენ და პროცესს აუცილებლად და ახლოდ იგივე პროცესს ასრულებენ, რასაც ეძებს ჟურნალისტები. ეს შეიძლება ინიციატივის დასაშენებელია. Ჩვენთან ფილების შემთხვევა, ბოლო შემთხვევა გვაქვსო თქვენ პოლიციაში უნდა საქართველოში, გრიგორიევის ქუჩაზე მანქანაზე დაჩერებული, ერთ-ერთმა ქალაქებმა და სხვა რომ ხო, იმ ქუჩაზე მუშაობის და პრობლემას პროტოკოლზე იწესდება საქართველოს ხედავ, ხო, რა მოხდა. არადუშთა თანამშრომლებზეა საუბარი, ხო, მოქალაქე, რომელიც ანონიმურად დაეცხო პოლიციას, მიდაპირ გადასცეს მანქანის პატრონის მეუღლეს და ეს მეუღლე ულეკავდა და რაღაც საჭალეში აღაჩავდა, ეს ასაქციებია და ასე და ასე შემდეგ. ნაჩენო ხილების ნაწილს ცნობილი კეისის გახმოვებული და შეეცვლეთ ნაკლებად ცნობილია. თუმცა მოდით თქვა პირდაპირ, რომ ეს პრობლემა არ არის ჩვენი პრობლემა, ეს პრობლემა იგი 2013 წელს ერთ დეკემბერს დაამოსა ოღონდ თავობამ ახალი ინიციატივები, საკმაოდ დიდია ინიციატივების, რომელიც შეეხება მათ შორის იგივე მამხილებლების ინსტიტუციის გაძლიერებას და მართლშეწყობას, იგივე დიამართულობის მოქალაქეების ჩართვას სხვადასხვა ინიციატივებში და დოკუმენტაციაში საკმაოდ ძელის ფოტოგრაფიებზე ჩვენს გამოგიგზავნოთ. ანუ ეს პრობლემა არის ყველგან ეს პრობლემა და ბახში ამერიკაში პრობლემა დამთავრდა უკვე და სხვა ისე ბოუერები არიან თავისუფლები და არავინ არ ეხება და რაღაც არ ამდენს ეს ალბათ ასე არ არის. Ჩვენ საზოგადოებაში მოხდა გარშემო, ჩვენ რეგულებში, ჩვენ ახლობლებში ეს ყველგან პრობლემაა, იქ ზიარიტები ყველას მიწერებული, ვინც შეიძლება აქტიური აგივე აკეთებს ისეთ საქმეს, რომელსაც უნდა აკეთებს რა თქმა უნდა ჩვეულებრივი მოქალაქე, თუმცა სამგორ მათ შეიძლება არ არის ალბათ და არ მოსულს რომ სადაც მიხვდა რამდენიმე ის უკან ეს მიჩნეულია ავტორიტარული ქვეყნების საზოგადოების პრობლემა და საავადმყოფოდ ეს ჯერ ალბათ ჩვენც და რომელიც ადამიანები რაღაცნაირად ამათ ეძავს ხიარები, რომ არიან ჩამშვებები. არიან ჩამშვებები, ანუ საკუთრივ ისეთი საკუთრივი იყო. მე მგონი საკუთრივი სისტემაში ყოფილა რუსთავის შემთხვევაში, თქვათ ელექტრონის რაღაც საქციელი. ჩანაწერები რომ შეხნაჭათ და გავავრცელებს, ხო თუმცა ეს საკუთრივი შემთხვევა, მე თუ სვენია შემთხვევა, რომელიც შეხება, შესხებები რა ძალიან სასტიკი თემა ყველა, ანუ დრაივერია შეფასების ქვეყნის უბრალოდ რამდა კარგად მუშაობს ქვეყანაში, ანუ სამი სვენიად თუ არის შესხება დაკავშირებს ამის გამომძარ ინფორმაცია კორუფციულ გარიგებებზე. ხალხთან ეს არ არის, ეს სხვა სხვა შეფოთო პოლიტიკური კონტექსტია გაჩენილია დიაზია და კეისიც რომელიც შევისწავლეთ რაღაც არ იყო ჯანსაღი კეისიც არ არის ჩვენი ანუ ეს
გეგზიების პროცესში ამ დასამატებობა და თემალია რომელიც ეჭვმასვის არ გამოვიდა და რაც ამის საზრდაობა საქართველოს ყველაზე საერთო პრობლემა ჩვენს თემას მოსკოვა და რაღაცა იმენ ყოველდღიურ სისტემას ვაის პროცესის ფინანსურ გამოძიებას ეძებენ კონსეგუენტებს ის კლიენტი შეიძლება როგორც ეს ეს არის ხოლმე გაისტორების საშუალება ეს ერთი და მეორე სხვა პრობლემაა ჩვენ ყავს თუ არა ისეთი ადმინისტრაციული კასტა თაყოლის ადამიანების რომლებიც კარგად ასკობიერებენ რომ სამსახურში მოდიან ჯერ ტერიტორიას ამუშავოთ ეს უნდა იყოს ერთისა სამსახურში ჩინოვნიკები მოხელები მათ აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ისინი არიან ჩვენი დაქირავებული არა მარტო და ძალიან სვალაობის აი ადამიანები რომელსაც აქვს ცოტა იდეალისტები თუ დაიმე დავალოთ რაღაც სახელმწიფო სამსახურში მოდიან და სხვა საკითხებია საკითხები და აღქვეყანა გასაშენებელი და ასშენებელი და ასშენებელი ძალიან შეიძლება მიუაცებს საყოველთაოდ აი შეიძლება ასე უსწორო ჩვენ შეგვიგებში აქტუალურად მათ გარდამის სტაბილურობის განსხვავება ისინი არ შეიძლება ხელისუფლების უნებასთან დაკავშირებით ჩვენ ფედერალურ საკითხებში შეიძლება ჩვენთან ან აი ეს განსხვავება თუ არ ექნება თქვა დაავადება გაჭირდება აღოლაბის სამჩემპიონად იაზია და შეიძლება გამეთანხმება შეიძლება თუმცა ალბათ ამას დიდწილად არ დამოკიდებული აი ამ საკითხების უფრო მეტად ძამებზე და უფრო მეტად გააქტიურებს აი მაგალითად ხა რამოდენიმე თვის წინ სახელმწიფო პოლიცია მომიყო ეს კავკასიის ერთ-ერთი სერვერი სადაც იყო გათავსებული ეს შეარარი და ამ თელ საიტები რომელსაც მე მაგალითად პირადად ხმარობდი ბევრი ადამიანი ხმარობდნენ და ნუ მოიმიზა ეს ის პედოფილური რაღაც მასალები არის ამიტომ და შესაბამის ეს სერვერი დაიკარგა ან რაღაც საიტი აღარ არის და ამჩნევ მთელი ეს მასალები რაც ქონდა აკეთული და ბევრი ადამიანების ან დარჩა იმ სერვერზე რომელიც დარჩა პოლიციას ფაქტიურად და რა უნდა მოიმოქმედო თქვა და ეგეთ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ვიღაცა უნდა ეთქვა და ბაჟის ბიოში გაგასულა ის საერთოდ შეხვედრა იყო რა თქმა უნდა ორიგინალში სადაც დევიდი იყო ესეთი არის რომ მე სულაც არ მინდა რომ აკეთო რომ დავიცვა პერსონალური მონაცემებიო ჩემი კლიენტებისა და მათ უსვენენო ნუ რა თქმა უნდა მე არ მინდა რომ საკონტროლო რა გასა თუ თქვენ მინდა რომ საფუძველზე გამიდოთ შეიძლება იმას თქვენ გავიკორგილები ჯიმის იმას არ უკარს აკვია აფასავით და ვაბედი მაგას საკვი არ ეკეთებ. იგივე ეკეთები და ოლანის, დევიდის და ყველას, ვინც ამუშავებს ჩემ პერსონალურ ფინანსებს, ვაბედის კონცეფტი დაიცვას და პრიორიტეტში დაიცვას სახელმწიფოსგან, იმიტომ რომ ყველა გამოიდა, უბრალოდ თქვა რომ მე დამოკლეს როგორ გამოდის უყურას, ეს რაც შეიძლება და ხო აპარატი დაიცვა. ამბობს რომ ტელეკომუნიკაციების მედისფერო ჩემს პირველს მე დამუშავო. რო ყველა პატარა პროვერში ბოლო სამკის განმავლობაში ყველა ცირე პატარა კონტინენტ პოლაბაცე ყველა განმენეს შეგეძლო შარუტები. ყველაზე ინფორმაცია ისწრებოდა. არც პროვერის ზია დავიწყდა. ორისები ხა 200 აბონენტი როყავს, არისები და ვისები რო არ გადადგენ პროგრამაში. მომიწოთ რა. დაუნტერ კონსტა შემოგა მოგვიყვეთ ან ონლაინ უნდა მოიყო. ეხლა რა ხდებოდა? აი შეიძლება შეგვიძლია პროგრამა ჟურნალისტების შემთხვევაში მათ მოიყოს რაღაცა ფაილები, ის ფაილების ანალიზის ინფორმაცია შევარდა ნებაკის გარეშე, მაგრამ მათ ამოგვიდეს კლიენ ინფორმაცია ჟურნალისტების, ნახოთ შეიძლება თასახა თქვა რომ არ შეიძლება ესე თუ იქნება სანქცია შეიძლება ყოფილიყო მარტო იმ ნაწილზე როდესაც ასე ძალობრივად ახორციელებს პოლიცია და შეიძლება ესა პროკურატურის შემთხვევაში მან შეიძლება გაცოცხლოს ხოლმე მხოლოდ აი ამ ნაწილზე რადგან არის სანქცია გაცემული და ჟურნალისტები თუ აი ახლა დამეტახვიდან ამ აქტჩთან რომ მათ შეიძლება ძალიან ინფორმაცია ქონდეს სხვადასხვა მასალებისგან შენახული ზამთრად ეს ისე გაზე თან ონლაინს უნდა მოითხოვ ამ ფლებს და თუმცა ეხლა ისო პორნოგრაფია თუ რაღაცას გასაგებია მოგზაურ კონტენტზე და უშუალოდ გასაგებია თუმცა აბსოლუტურად რაღაც მომენტია დამჭერ დაგვიგებდა მაგრამ თუ ყავს შემთხვევას რა ცოტა სხვა რაღაცას და ეს ყოველი და რა ის ყოი როცა ქვეყანაში წელდება აი ეს ჰაკუნაშას ხელმოწერა და რაღაცა ფაილები და არაფერი არ უც შედეგი არ მოყვა უსტავებ ამის ამბობს რომ მოსასმენი აპარატურა ეხება და შედეგი არ ვიცით. ნუ ძალიან გიქხები ჩდება და შედა. და ანუ აბერ კეტები გვაქვს რომ მაგალითად ისო ჩემი ფინანსური მასალები და საჯარო იმენა რომ არ აქვს მედია რა რა შეიძლება. აა არის ესეც არის რა თქმა უნდა ეს არის. ნუ ხა თუ ზუსტად. უცა განაცხადე თქვენ ესეთი ინფორმაცია რომ გავცხადებ და ეს ერთადასა უნდა გავაკეთოს ეს დაგება კიდევ ფინში და სირი რომის შემდგომ ორნუციან წლების მერე ამერიკაში იყო საკმაოდ დიდი დღეს ქონდა რაღაც სამსად შეკვეთა სოროსის კონჩიანა ორგანიზაციებო მუშაობა პროპაგანდის საკითხებზე
იდაბი შეიმუშავა ამერიკამ, ან იყო ესე ვთქვი, ისტერია იყო რა პროპოზა და ანუ ანტისაბჭოთა ხო, ასე და ამისთვის ახლა კავკასში და IPS ამიტომ ხონდა. და რა იმიტომ რაც ასეგე სხვა ისე თქვა ინერცია ხდებოდა სტოპერი ომის შემდგომ ომის შემდგომ არ იყო ანტი ანტი რუსული ანტისაბჭოთა და რაღაც სპეციალური აქტები საგენტო შეკეთება. მაგრამ იმედი მაინც არსებობდა რა რა შეიძლება რაც უნდა ის ხარჯები, ანუ გასაწევი ხარჯები 10%.
5%. Întreb, tu mi-ai arătat dacă rar ce să faci, ca să fără, tu mi-ai arătat informația asta, am ușor ce computer și am scris în Uria, să-i spun că stau în zonă. Nu există economie și internet, tu niște au simțit să-mi iau informația asta, nu am citit de pe provider, ci de pe provider, pe bază asta, în scrie asta, e iar, care se numește, voi zic că tațului care au și ironici. საქართველოს მაგალითად მედიას შეუძლია რომ გააშუქო სხვა დაის კონდელ პერსონა მაგვარი მასალებ თუ ჩაუვარ და ან გავერკებები რა თქმა უნდა შეუძლია და ამას დაგეხებინოს რა ის ოკეოც აუსტონი ვეტერანის კარტაი მაგრამ მაგრამ ეს უშოს პარტნიორის საჯაროდება და არც ეგ რეაქცია რეაგირება ეს ამ სახელმწიფოს არ შეუძლია მაგალითად მოძიება ჩაატაროს სხვა ფაიდანა აქვს ეს მასალა თუ დაშა ჩაუვარდები და ნახავთ ეს თემა რა ინტერესებს თუ რასულები შედის აი კიდე არის ამბები პრობლემები. აშება რაღაც ინფორმაცია საიდუმლოა იყოს დღეს და იყოს საიდუმლო რომ ვიცოს მე, მაგრამ სამთი რევიზია ხდება სამის ყოველ ან რაღაცა შემოდებით არავზე და არის თავისთან და რაღაცა დაიგან რაღაცა მაგალითად და დაგაბო. პრინციპი შეაც 2018 წელს ის კარიერის იყო რა, ნახავთ ხო ჩვენთან მეტი არის ეს ისინი დაუშვა Amorita de gaură, jurnalist, dați-l la țară, să-l dăm să stă, de la el să-l dăm să stă, dați-l la jurnalist, să-l dăm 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 să-l Ar fi putut să vă ceri, dar ai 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 putut să vă ceri, d
Da, azi am făcut absolut pe mine. Am zis că
Nu, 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 nu,